სამები დღეს არ მოგიდან ძაღლის ერთ-ერთ გავრცელებულ ჯიშ როტვეილერს. ეს ჯიში, რომელიც გერმანიაში 1920 წლიდან გამოიყვანეს, ახასიათებს შემდეგი თვისებები: წონა 40-დან 50 კილოგრამამდე სიმაღლე, 58-დან 79 სანტიმეტრამდე სიცოცხლის ხანგრძლივობა, 11-12 წელი. ეს ჯიში შეიძლება მივაკუთვნოთ მოცხარე და მოდარაჯე ძაღლებს. როტვეილერი გამოიყვანეს გერმანიის ქალაქ როტვეილში 19 საუკუნეში. მათ ნადირობისას იყენებდნენ. როტვეილერი ძლიერი სხეულისა და ყბების მქონე ძაღლია და ასევე არაჩვეულებრივი დამცველი. დღეს ეს ლამაზი ძლიერ შთამბეჭდავი ტახზე მონადირე ძაღლი მთელ მსოფლიოშია პოპულარული. როტვეილერის გაცუდა ადვილია, მაგრამ ზოგჯერ ავლენს გაღიზიანებას. მისი ბეწვი უხეშია და მჭიდროდ ეკვრის კანს. უკანა ფეხები წინაზე გრძელია, რგვალი კისერი დაკუნთულია. ძლიერ ყვებს კარგი კბილები ამშვენებს. როტვეილერი კარგად ეგუება ქალაქის პირობებში ცხოვრებას. კარგი მოდარაჯეა, სჭირდება ძლიერი ფიზიკური დატვირთვა. ბალანს განსაკუთრებული მოვლა არ სჭირდება, შეიძლება პრობლემები წარმოიშვას სხვა ძაღლთან ურთიერთობისას.